გამარჯობათ. ვაგრძელებთ სალექციო კურსს სახელმწიფო მართვა და დღეს უნდა ვისაუბროთ თემაზე ეთიკა საჯარო სამსახურში. სამწუხაროდ, როდესაც საუბარი არის ხოლმე პოლიტიკასა და მორალზე, მოქალაქეების, ადამიანების უმრავლესობა თუ არა ძალიან ბევრი ალბათ პირადი უარყოფითი ნეგატიური გამოცდილებიდან გამომდინარე ამბობს, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა და შეუძლებელი არის იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც პოლიტიკოსს უნდა ყოველთვის იმოქმედოს ზნეობის ფარგლებში. დღეს და შემდეგ ლექციაზეც ჩვენ ვისაუბრებთ და განვიხილავთ მაგალითებს იმისა, შესაძლებელი არის თუ არა საჯარო მოხელემ იმოქმედოს კანონის ფარგლებში და ყოველთვის ისე, როგორც მას უკარნახევს მისი სინდისი, ზნეობა, ხო არ მოდის წინააღმდეგობაში ზნეობრიობის პრინციპები იმასთან, რისი კეთებაც მათ უხდებათ სამსახურში, იმასთან რისი გაკეთების დავალებასაც ისინი იღებენ უფროსებისგან. ჯერ კიდევ არისტოტელემ აღნიშნავდა, რომ ადამიანებს ხელისუფლებაში მასწავლებლის ფუნქციაც აკისრიათ. ჩვენ ხედავთ, თუ როგორ იქცევიან ისინი და ვფიქრობთ, ჩვენც ასე უნდა მოვიქცეთ. სამწუხაროდ, როდესაც ისინი უპატიოსნოდ იქცევიან, ზოგიერთისთვის ესეც გაკვეთილი ხდება. უნდა დავეთანხმოთ, ბუნებრივია ამ გამონათქვამს, თქვენ თვითონაც ალბათ მიგიქცევიათ ყურადღება, რომ როდესაც საჯარო მოხელე, სახელმწიფოს ნებისმიერი წარმომადგენელი არასწორად იქცევა, ეს არის ხოლმე პირველი ნიშანი მოქალაქისთვის, რომ ისიც ამდაგვარად უნდა მოექცეს სახელმწიფოს. ანუ სახელმწიფო თუ უპატიოსნოდ ექცევა მოქალაქეს, მოქალაქე ბუნებრივია, რომ თვითონაც იგივე წესებით, იგივე თამაშის იგივე წესებით დაიწყებს სახელმწიფოსთან ურთიერთობას. Ну, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საჯარო მოხელეები იღებდნენ სწორ გადაწყვეტილებებს და იქცეოდნენ შესაბამისად. ეთიკა, ეს არის ფილოსოფიური მოძღვრება მორალის, ზნეობის, როგორც საზოგადოებრივი შეგნების ერთ-ერთი ფორმის შესახებ. ეს არის განმარტება, დეფინიცია, რომელსაც თქვენ ნახავთ უცხო სიტყვათა ლექსიკონში. Ну, გარდა ამისა, სიტყვა ტერმინ ეთიკას კიდე სხვა მნიშვნელობითაც ვიყენებთ ხოლმე, რომელიმე კლასის გარკვეული საზოგადოებრივი წრის პროფესიის წარმომადგენელთა ყოფაქცევის ნორმები, მორალი. და არსებობს მაგალითად ექიმის ეთიკა, მეცნიერული ეთიკა და საჯარო სამსახურსაც გააჩნია თავისი ეთიკა, ეთიკური ქცევის ნორმები, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ დღეს თუ არა შემდეგ ლექციაზე მაინც. გარდა ამისა, ალბათ მიგიქცევიათ ყურადღება, როდესაც ადამიანები საუბრობენ ხოლმე ეთიკურ ნორმებზე, ეთიკურ ქცევაზე, ხშირად ახსენებენ ასევე მორალს. რა არის მორალი, ესეც ვნახოთ. ეს არის იმ წესების ნორმების ერთობლიობა, რომლებიც განსაზღვრავს ადამიანთა ურთიერთდამოკიდებულებას და ყოფაქცევას ამა თუ იმ საზოგადოებაში. ზნეობაც შეიძლება ამას დავარქვათ. გარდა ამისა, მორალსაც გამოვიყენებთ ხოლმე მეორე სხვა მნიშვნელობით, ზნეობრივი დასკვნა, ზნეობრივი გაკვეთილი, რომელიც რაიმესგან გამომდინარეობს და ხშირად ალბათ გაგიგიათ, საუბრობენ ხოლმე მაგალითად რაიმე ისტორიის, რაიმე იგავის მორალზე. ანუ ძირითად ზნეობრივ დასკვნაზე, რომელიც ეს ისტორია გადმოგვცემს. რადგან ჩვენ საუბრობთ სახელმწიფო მართვაზე და საჯარო მოხელეებზე, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ჩვენთვის და უნდა განვიხილოთ ის საკითხი, იყენებენ თუ არა და რატომ ხდება ისე, რომ იყენებენ ეს ადამიანები, საჯარო მოხელეები, იმ ძალაუფლებას, რომელიც მათ ხელში არის, რომელიც
მინიჭებული აქვთ სახელმწიფოს მიერ თავშესაძარგებლოთ. ანუ რატომ ხდება ისე, რომ ისინი ხშირად არღვევენ კანონს, ყველანაირ ეთიკურ ნორმებს და იმის მაგივრად, რომ ისინი ემსახურონ საზოგადოებას, სამწუხაროდ ხდება ხოლმე ისე, რომ ისინი ძალაუფლებას იყენებენ ან თავის სასარგებლოდ, ან იმის დამიხედვით, როგორი მითითებები აქვთ მათ უფროსებისგან. არსებობს თუ არა ნორმები, ეთიკური ნორმები, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს უნივერსალურად. ანუ შეიძლება თუ არა ვისაუბროთ ისეთ ნორმებზე, რომელიც ნებისმიერ სახელმწიფოში, ნებისმიერ საზოგადოებაში არის მისაღები, სწორია და უნდა იყოს დაცული. ამაზე არსებობს განსხვავებული მოსაზრებები და მაგალითად ეთიკური რელატივიზმი გულისხმობს, ამბობს, გვეუბნება იმას, რომ ასეთი წესები, ნორმები, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს უნივერსალურად, არ არსებობს სინამდვილეში. და ანუ რადგან საუბრობთ საჯარო სამსახურზე, ამის მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ თუნდაც ის, რომ ის, რაც ერთ კულტურაში შეიძლება ითვლებოდეს ამორალურად, მაგალითად ქრთამის მიცემა ნებისმიერ დასავლურ დემოკრატიაში ითვლება კანონის, არამხოლოდ კანონის დარღვევად, არამედ ამორალურ საქციელად, სხვა კულტურებში, როგორც არის ბევრი აღმოსავლური კულტურა, არამხოლოდ არ ითვლება ამორალურად, არამედ სასურველიც კი არის ხოლმე. მაგალითად საჯარო მოხელისთვის საჩუქარის მირთმევა, საჩუქრის მიტანა სასურველიც კი არის ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის პატივისცემის გამოხატვა ამ ადამიანისადმი. აქედან გამომდინარე ეთიკური რელატივიზმი გვეუბნება, რომ გადამწყვეტი იმისათვის, რომ განისაზღვროს არის თუ არა ეთიკური, ჯდება თუ არა რაიმე საქციელი ეთიკის ფარგლებში, არის სიტუაციის ან მოცემული პრობლემის კონტექსტი. აუცილებელი არის ფაქტების გათვალისწინება და მხოლოდ ამის საფუძველზე არის შესაძლებელი დასკვნის გაკეთება და არა რაიმე ზოგადი უნივერსალური წესების მიხედვით. თუმცა არსებობს არგუმენტები, რა თქმა უნდა, რომელთანაც ეთიკური რელატივიზმის მომხრეებიც უკანიხევენ ხოლმე. მაგალითად ისეთი საკითხები, როგორც არის მკვლელობა. ძალიან რთული არის საკითხზე მკვლელობის, თქვა საკითხს მიუდგე ისე, რომ რაღაც გარკვეულ სიტუაციაში ან გარკვეულ კულტურაში შეიძლება ერთი ადამიანის მიერ მეორის მოკვლა იყოს გამართლებული და მისაღები და სხვაგან სხვანაირად. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ არის მაინც რაღაცა გარკვეული საკითხები, გარკვეული პრინციპები, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს უნივერსალურად. ან მკვლელობა და კარგი მაგალითი ამის იმ თვალსაზრისით, რომ ვერ იპოვით თქვენ ვერც ერთ საზოგადოებას და ვერც ერთ სახელმწიფოს, რომელშიც რაღაცა განსხვავებული შეფასება ექნება მსგავსი ტიპის დანაშაულს. განსხვავებულ განმარტებას იმისა, თუ რა შეიძლება ჩაითვალოს სწორ და არასწორ, კარგან, ცუდ ქმედებად, გვაძლევს უტილიტარიზმი, რომელიც ეს არის ფილოსოფიური ეთიკური მოძღვრება, რომელიც გვეუბნება, რომ ადამიანში მორალ საფუძვლად უდევს სარგებლიანობის პრინციპი. ანუ გადაწყვეტილება საჯარო მოხელისა შეიძლება შეფასდეს იმის და მიხედვით, თუ რა შედეგი მოაქვს მას. მხოლოდ ამ პრინციპით, შედეგიანობის, სარგებლიანობის პრინციპით შეიძლება ეს განისაზღვროს. რაც გულისხმობს იმას, თუ ასეთი გადაწყვეტილება ან ასეთი ქმედება მოიტანს მაქსიმალურ შედეგს, მაქსიმალურ მოგებას
დიდი რაოდენობის ადამიანებისთვის, ბევრი ადამიანისთვის, მაშინ შეიძლება ვთქვათ, რომ ასეთი ქმედება, გადაწყვეტილება გამართლებულია და სწორი არის და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ისევ და ისევ რაღაცა უნივერსალურ პრინციპებს, რომლის დაცვა უნდა იყოს ყველასთვის აუცილებელი. Ну, განსხვავებული ხედვა ამისგან არის წარმოდგენილი დეონტოლოგიის მიერ, რომელიც გვიმტკიცებს, რომ სინამდვილეში არსებობს სწორის და არასწორის ზოგადი პრინციპები და ყოველთვის ადამიანმა უნდა იხემძღვანელოს ამ პრინციპების მიხედვით. ანუ ესო გადმოვიტანოთ ყველაფერს საჯარო სამსახურში, ისევ და ისევ ადამიანი, სახელმწიფო მოხელე, მიუხედავად სიტუაციისა, მიუხედავად შექმნილი გარემოებებისა, გადაწყვეტილებებს უნდა იღებდეს სწორედ ამ პრინციპების, ამ ზოგადი პრინციპების გათვალისწინებით და მისი მოვალეობა არის, როგორც საჯარო მოხელის, არასოდეს ამ პრინციპებს არ უღალატოს და არ გადაუხვიოს. საჯარო სამსახურში ასეთი მნიშვნელოვანი პრინციპები არის, მაგალითად პატიოსნება, მიუკერძოებლობა და ასე შემდეგ. როგორ იქცევიან ადამიანები, როგორ იღებენ გადაწყვეტილებებს, როგორ იღებენ გადაწყვეტილებებს საჯარო მოხელეები? რა თქმა უნდა, მათი შეხედულებები განსხვავდება ერთმანეთისგან. ზოგის მსოფლმხედველობა ერთია, ზოგის მეორე. ახსნა იმისა, თუ როგორ იქცევიან ადამიანებს, შეიძლება ასევე მოვიძიოთ ფსიქოლოგებთან და ყველაზე ალბათ ცნობილი და მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამ შემთხვევაში არის ლოურენს კოლბერგის თეორია იმის შესახებ, რომ ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი გადის მორალურ განვითარების სამ საფეხურს. ადამიანების უმრავლესობა იმყოფება განვითარების პირველ ორ საფეხურზე და შესაბამისად გადაწყვეტილებებს ისინი იღებენ იმის და მიხედვით, თუ განვითარების, მორალური განვითარების რომელ საფეხურზე იმყოფებიან. პირველი საფეხური განვითარების არის პრეკონვენციონალური, რომელზეც ადამიანი სტალობს ძალიან მარტივ რაღაცებს. ამას ადარებს კოლბერგი იმას, თუ როგორ სწავლობს ბავშვი, რომელი საქციელი დაისჯება და რომელი არა. როგორც აი ბავშვი ხატავს თქვათ კედელზე და ძალიან მალე იგებს, რომ ეს არ შეიძლება, იმიტომ ამას მოყვება სასჯელი, ასევე ადამიანი პირველ რიგში სწავლობს იმას, რომ გარკვეული ტიპის ქმედებას მოყვება სასჯელი, იმიტომ რომ ის ამით რაღაც ნორმებს, რაღაც წესებს არ ღვევს და იქიდან გამომდინარე, რომ მას არ უნდა დაისაჯოს, ის ასეთ საქციელისგან მომავალში თავს იკავებს. ასევე ის ძალიან სწრაფად სწავლობს იმას, რომ გარკვეული ტიპის საქციელს მოყვება ჯილდო, ანუ მოწონება უფროსებისგან, ბრჭყალებში ვთქვათ, და მიუხედავად იმისა, რომ მას კარგად ბოლომდე არ აქვს გააზრებული, თუ რატომ მოყვება ზოგიერთ საქციელს შექება და ზოგიერთ სასჯელი, ის იქცევა მომავალში ისე, რომ თავი არიდოს სასჯელს და მიიღოს რაც შეიძლება მეტი წახალისება. შემდეგი ეტაპი განვითარების კონვენციონალური არის განვითარების ის ეტაპი, რომელზეც ადამიანი სწავლობს ნორმებს, რომელიც არის მიღებული, დამკვიდრებული იმ საზოგადოებაში, რომელშიც ის არსებობს. ადამიანი სწავლობს, რას ნიშნავს იყო კარგი მოქალაქე ბრჭყალებში. ადამიანი სწავლობს იმას, თუ ქცევის რა ნორმები
არის მიღებული, ითვლება სწორად და გამართლებულად იმ წრეებში, საზოგადოების იმ წრეებში, რომელშიც ის ტრიალებს. სამსახურში, ეკლესიაში, და ნებისმიერ სხვა ინსტიტუტში, რომელშიც მას უხდება ურთიერთობა თანატოლებთან თუ საზოგადოების სხვა წევრებთან. ამ შემთხვევაშიც შეიძლება ვთქვათ, რომ ადამიანს ჯერ კიდევ კარგად ბოლომდე არ აქვს გაცნობიერებული თუ რატო არის, რატო ითვლება რაღაცა ტიპის ქმედება გამართლებულად, კარგად და რაღაცა ტიპის ქმედება გაუმართლებლად და ცუდად. ის მოქმედებს ასე თუ ისე, უბრალოდ იმის გამო, რომ იცის, რომ იმ საზოგადოებაში, რომელშიც ის ცხოვრობს, ასე არის მიღებული, ასე არის სტორი. და ბოლო ეტაპი, პოსტკონვენციონალური, რომელზეც, როგორც გითხარით, ბევრი ადამიანი საერთოდ მთელი ცხოვრების განმავლობაში არც გადადის, ვერც გადადის და რჩება განვითარების მეორე საფეხურზე. ანუ მესამე განვითარების მესამე საფეხურზე ადამიანს უკვე გააზრებული აქვს თავისი ქმედებები, ადამიანს გააზრებული აქვს თუ რატო უნდა მოიქცეს ასე თუ ისე, რატო უნდა მოიქცეს სწორად, კარგი საქციელი რატო უნდა ჩაიდინოს. და ის შესაბამისად მოქმედებს არა იმის გამო, რომ მას ეშინია სასჯელის, ან მას უნდა მოიპოვოს წახალისება, და არა იმიტომ, რომ იცის, რომ ყველა ასე იქცევა და საზოგადოებაში ასე არის მიღებული ქცევა, არამედ იმიტომ, რომ მას აქვს შეგნებული და გააზრებული, რომ მისი მოვალეობა არის სწორად მოიქცეს, და მას უბრალოდ არ უნდა და არ შეუძლია იცხოვროს სხვანაირად. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, მისი მსოფლმხედველობა არის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ნებისმიერ ქმედებაში, ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღების დროს დაიცვას ის პრინციპები, ის ნორმები, რომლებიც მან იცის, რომ არის ზნეობრივი და სწორი.